გამარჯობა, ეს არის საიცხრო საწყობის ვიდეო ყუთილი ნომერ 19. ამ ვიდეო ყუთილში გავაგრძელოთ იქიდან საიდანაც გავჩერდით. ვსაუბრობდით, რომ ის grounded-ი true ხდება იმ შემთხვევაში, თუ ნებისმიერ collider-ს ეხება player-ი. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ მხოლოდ ground-ზე შეხებისას შეძლოს პერსონაჟს ახტომა, ანუ ის grounded-ის true-ს გახტომა. ამისთვის პირველ რიგში უნდა უთხრათ ჩვენ collision-ს, რომ ვლაპარაკობთ other collider-ზე. შემდეგ უნდა დავადგინოთ, რომ ამ collider-ის ტაგი არის ground-ი. დავწეროთ if other.gameObject.compareTab არის წვალებში ground ის ground-ი მხოლოდ მაგ შემთხვევაში იყოს true. ეს გამოასწორებს იმ პრობლემას, რაც ჰქონდა. როდესაც პლეიერი სიცოცხლე აკლდებოდა 0-მდე ჰაერშივე, სანამ მიწასვე შეეხებოდა, მაშინვე ნადგურდებოდა rigid body. ეხლა ვცადოთ enemy octopus და ეს ავწიოთ მაღლა. შემდეგ დაერათ. ეხლა თუ ჩავრთავთ, ნახოთ რა მოხდება. გიბატონო. პლეიერი მოკვდა და მხოლოდ იმის მერე გაითიშა rigid body, რაც მიწას შეეხო, როგორც დავინახეთ. ახლა შევცვალოთ ის grounded-ი ისე, რომ მხოლოდ მიწას თუ ეხება, იმ შემთხვევაში გახდეს ის grounded-ი true. მაგრამ ამასთან ერთად დაგჭირდება, რომ ground-ის ზემოთ ამხარეს როცა ეხება ზედა პირს, მხოლოდ მაშინ იყოს ის grounded true. აი მაგალითად კიდეს თუ შეეხო, ახტომა არ შეეძლოს. ან დაბლიდან თუ შეეხო რაიმე collider-ს, რომელსაც ტაგი აქვს ground-ი. ამისთვის შეგვიძლია დავწეროთ შემდეგნაირი კოდი. შევქნათ contact point-ი, სადაც ეხება პერსონაჟი. contact point 2D. დავარქოთ contact. უდრის other წერტილი contacts. და ეს იქნება array-ის ტიპის, რომელიც იქნება 0. მოგოლთ ამ array-ში ჩავსვით პირველი ინდექსით კონტაქტი, ანუ 0 ინდექსი იწყება სუპირველი სიაში, რაც არის array სიაში. და როდესაც პერსონაჟი შეეხება collider-ის ერთ-ერთ კონტაქტს, რომელიც არის პირველი, ეს უნდა გავარკვიოთ თუ არის ზედაპირი, ანუ პოზიტიური y-ი. მაგ შემთხვევაში უნდა გახდეს ის grounded true. ეს რო გავაკეთოთ if statement-ში დავამატოთ მეორე არგუმენტი. დავწეროთ end contact წერტილი normal წერტილი y-ი თუ მეტია 0-ზე, მაგ შემთხვევაში უნდა მოხდეს ეს კოდი. ეს კოდი აღნიშნავს, რომ პერსონაჟი ეხება collider-ის ზედაპირს. ეს იმუშავებს მხოლოდ box collider-ებზე. ჩვეულებრივ მუშაობს ახტომა. თუ გვერდზე ეხება, ახტომა არ შეუძლია. ახლა როგორც ხედავთ, თუ მარჯვენა ღილაკს დავაჭერ და კიდეზე ვარ, მიმაგრება შეუძლია, ესე ვთქვათ, პერსონაჟს. ამის გამოსასწორებლად შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რაღაც. მოვნიშნოთ როადი. და box collider-ში მასალაში შეგვიძლია შევქნათ ახალი მასალა, ფიზიკ მასალა, რომელიც იქნება slide friction, ესე ვთქვათ. და პერსონაჟი თუ შეეხება, ჩამოცრულდეს ეგრევე. მასალების ფოლდერი არ გვაქვს, შევქნათ create folder. მარჯვენა ღილაკი create 2D და physics material 2D. ეს იქნება sliding. და friction-ში აქ დავწეროთ 0. ახლა მოვნიშნოთ rod და მასალაში შევაკეთოთ ეს. ამ friction-ი არ კონდეს ზედაპირს და როდესაც კუთხეზე შეეხება პირდაპირ ჩაცურდეს. ნახოთ თუ იმუშავებს. ახლა პირდაპირ ცურდა, მიუხედავად იმისა, რომ მარჯვნივ ვაჭერდი ღილაკს. მადლობა ყურადღებისთვის, დღეისთვის სულ ეს არის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართა, მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.